აი შენ რო გიყურებ, არაფერი არ აქვს ისეთი, რითიც შეგაშინებ, ხო? რითიც შემაშინებ, ხო, აი დინოზავრს მართლა არ გიყარ, აი სერიოზულად გეუბნები, არა. შემოგევლე, სიამოვნებით მივიღებ შენ სიხარულს, საჩუქრად ჩავთვლი ჩემს. ხო, ჩემი დიდი საჩუქარი იქნება, რომელიც დაგკეცავს და შეიძლება ვეღარა გაწყონ, გაიხან. დაიწყებ აგრესიულად და ეგრევე დაგამთავრებ 10 წამში, ან კაცი გამოწი 20 წამში. ხელების ზელვას თავი დაანებე. 1-3-4 დღე წამოუწექი მარილიში, ვანაში ჩაყარე მარილი, წამოუწექი იქნება გამაგრდე, თორე აი სადაც დაგარტყავ, აი ის ადგილი მკვდარია ჩათვალე. ღმერთმა გიშველოს. ღმერთი ეს შემიძლია გიქრა. ღმერთმა მე კი არა შენ გიშველოს, მოემზადე. ხვების მომზადება შენ მოემზადე. ლუკა პიტბულ კახიშვილისა და ლევან გუდიანი ციკლაურის ორთაბრძოლას გამას გულშემატკივარი წლების განმავლობაში ელოდა. მებრძოლებს სიტყვიერი დაპირისპირება არაერთხელ სხვადასხვა ღონისძიებაზე ჰქონიათ. ახლა კი პირველად მომავალი მეტოქეების ამპლუაში ერთმანეთს პირისპირ გაესაუბრებიან. სალამი ლუკა. სალამი. სასიამოვნოა ახლოდან კიდევ ერთხელ. მაგარი სლაბი ხელები გქონია. მეგონა შენ რინგზე ნახე. მაგისთვის ვარ ამ ორგანიზაციაში რომ რინგზე გავიგო ჩემი მეტოქის ამბავი. სლაბია თუ არ არის სლაბი? შვენიერი, ძალიან კარგი. ვიცი პირველ კითხვას დაგისვამ რა, აი წეგან. მოიცა სანამ კითხვას დამისვამ, უცებ ერთი საჩუქარი გაქვს? საჩუქარი მაქვს. აბა გამოუშვი. ჩვენმა მაყურებელმა უმრავლესობამ არ იცის, თუმცა შესაძლოა ბევრმა არ იცის, მე ვიცი, შენ გახდი პრინცესას მამა, გილოცავ და ეს საჩუქარი. მადლობა ძმაო. შენთვისაც მომელოცოს. ღმერთმა ჯანმრთელი ბედნიერი გაგიზარდოს მამა. მადლობა. გაიხარე. გახარებული ყოფილიყავი. სასიამოვნო ჟესტი იყო, მადლობა დიდი. გაიხარე. თუმცა მე ვერ შეგპირდები სასიამოვნო ჟესტებს ამ წუთიდან კი არა და იმ წუთიდან სანამ როცა ჩვენი ბრძოლა ჩაენიშნა ახლა. მე ბრძოლი ბიჭი ხარ და გეცოდინება, რომ ბრძოლის ჩანიშვნიდან მე ვჩხუბობ. ბრძოლის ჩანიშვნიდან, არა მხოლოდ რინგზე, ბრძოლის ჩანიშვნიდან ვჩხუბობ და ვახდენ რაღაც გავლენას ჩემო წინააღმდეგეებზე და მე ყოველთვის ამ იმართულებით მივდივარ და რა უნდა მეკითხა. წეგან ასე იჯექი თვალდახუჭული რა. და რამდენიმე ღრმა ჩასუნთქვა გააკეთე და ხომ მშვიდობა გაქვს, ხო არ ნერვიულობ რა. არა. თავს იმშვიდებდი მე მგონი და. კი, თავს იმშვიდებდი რომ ნერვიულობ? ნერვიულობა, მე არასდროს არ მაქვს ნერვიულობა როგორც ესეთი. არა, უბრალოდ ვფიქრობდი რა სცენარი უნდა წასულიყო, რაღაც ჩემ გონებაში წარმართე, ასე ვთქვათ. ხელებს კიდე იზილავ მარილში. ეჭვი არ შეგეპაროს. მე ვინ გასწავლა, გაფიცებ ხელების მარილში და ცხელ წყალში დაზილვა, ვინ გასწავლა, პროსტა მითხარია. კი არ დაგცინია რაღაცა. რამდენჯერ მოიტეხე ხელი? ერთხელ. მე არც ერთხელ. არც ერთხელ. ანუ ეგ ჩემი ბრალი იყო რომ მოვიტეხე, არასწორი დარტყმა გავაკეთე და იმის ბრალი არ იყო რომ ეს სუსტი ხელები მოქვს. არასწორი დარტყმა გავაკეთე, აი ამ ადგილას ხედავ. ხელი გაქვს და მე საერთოდ დაუზიანებელი მაქვს ხელები. არ ჩხუბობდა, დაუზიანებელი გექნება, აბა რამდენი ბრძოლა გაქვს? 5. აქ. მე 15. სამჯერ მეტი. რატო არ ჩხუბობ? თლიანობაში შენ გაქვს რამდენი ბრძოლა? 15. მე ალბათ 300 ბრძოლამდე არის მისული. და რეკორდი? პლუს მინუს. შენი კრივის რეკორდი? 27, 95, ხო? 67-ზე. კრივის რეკორდი, კრივი კი იცი რა არის და საქართველოში როგორ მართავენ ამ კრივის უშუალოდ როგორ ექცეოდნენ ქართველ მოკრივეებს. ბიჭო, არა, მე რეალურად ეხლა ორ მარცხზე მეტი ევროპაში არ განმიცდი. პროსტა მე რას ვიძახი? კაცი როცა იძახი, რომ სოფლიო დონის მებრძოლი ვარო და სოფლიოში ერთ-ერთი სიტყვა მაქვს ნათქვამიო კრივი. და ამ რეკორდით ვისუბედო პროსტა მაგას აი გამაგებინე. ეგ მაგ პროფესიონალურ კრივში არის ეგ რეკორდი, თორემ მე ვარ მსოფლიოს ვიცე-ჩემპიონი კიკბოქსინგში. ნუ ეგ სხვა მიმდინარეობა არის ვაფშე და ვაფშე და რო გითხრა ფეხის გარეშეა კრივი და მე ზუსტად მაგ მიდგომით დავიწყე კრივის ბრძოლა. მე ვარ კიკბოქსიორი. არაერთხელ მაქვს ნათქვამი შენთვისაც არაერთხელ მაქვს გაჟღერებული ხმამაღლა რო ვარ კიკბოქსინგის მებრძოლი, უბრალოდ გავდივარ კრივსაც ვბრძოლობ კრივის წესებით. რატო არ ატარებ გამაში ბრძოლებს? აი, რო გადმოდიხარ ხოლმე და გინდა პრეს-კონფერენცი, გინდა აი სულ თავიდან რო დავიწყოთ, კაროჩე, მოხვედი და ეგრევე დაიწყე კამარზე გაწევა რა. იმის პატივისცემაც არ იქონია სხვა მებრძოლების, რომ
აი მაგალითად ვისაც ბევრი ბრძოლა გქონდა ჩატარებული უკვე და რაღაც პონჩი მივიწევდით ქამრისკენ რა. ხო ხვდები, შეიძლება წაგებები მქონდა, მაგრამ იყო იმის ვარიანტი, რომ მეჩხუბა ქამარზე, ხო ხვდები და მოხვედი ეს რაღაცა დებიუტანტი რა და ითხოვ ქამარზე ბრძოლას. შეიძლება ვიღაცაებმა უარი თქვეს, კაცო, შენთან ბრძოლაზე მესმის, მაგრამ ჩემთან ვაფშე არ მოვიდნენ საჩხუბრად. გაიგე ბრძოლის დღეს. მოიცა დავასრულებ, მერე მითხარი. ხო და პროსტა რატო იმის პატივისცემა მაინც არ იქონია, რომ ვისაც მეტი ბრძოლა გქონდა ჩატარებული, ბევრი ბრძოლა გქონდა და გქონდა შესაძლებლობა, რომ ქამარი შემოსულიყო და გვეჩხუბა ქამარზე და გეცდია. და მერე ნელ-ნელა ჩაგეტარებინა 1-2 ბრძოლა, გეჩვენებინა რა გამოჩნდებოდა ვიღაცა, რომ შემოგვივარდი ასე და გამოჩნდებოდა ვიღაცა და მერე მოხვიდოდი შენს იმ ქამრამდე რა, რატო ასე რატო ასეთი მიგდომა. აი, ამომწურავად გაგცემ მაგაზე პასუხს. ნუ თებერვლის ივენთის შემდეგ, ნუ 2022 იყო თუ 23 რომ თებერვლის ივენთიდან ველოდი მებრძოლს და არც ერთი მებრძოლი არ დათანხმდა, ნუ 10 მებრძოლი იყო ჩამოთვლილი, ნუ 10-ვე გამას ორგანიზაციის, ნუ იმდროინდელი მებრძოლები, რომლებიც მოხვეწეობდნენ და ყველამ თქვა უარი. რის შემდეგაც გაჩნდა სწორედ ეს გუდიანიც წამოვიდა მანდედან. ეს ჩემი მეცახელი, რომ ყველა შეეშინდა და თქვეს უარი ამ ბრძოლებზე. გუდიანი თუ ბაბაიეგა? დავიდა რომ ბაბაიეგა დაირქვი და მე არა, მე არ დამირქვევია ხალხმა და ბაბაიეგა ხო იცი ვინა? იცი? ბაბაიეგა არის გუდიანი. არა, ბაბუშკა იაგა. გიმენი. არა. ნახე, ეს არის ინსპირაცია არის ფილმი ჯონ ვიკი. ჯონ ვიკი კი არა ის რო არის. იქიდან არის შემოსული, იქაც ამბობს რა ბაბაიეგა არის გადატანითი, საშინელი ადამიანი. ქართლის ფეხებიანი სახლი რო აქვს, ხო იცი, აი არის ბაბაიეგა, ბებერი ქალი რო. საქართველოში არის გუდიანი, საშინელი ბავშვებს საშინებდნენ გუდიანით, რუსეთში და ნუ სლავურ ქვეყნებში აშინებდნენ ბაბაიეგათი და უფრო იქ. მე სიტყვა გეუბნება თვითონ, ნახე, მე მინდა პროსტა რომ მიგახვედრო რა. სიტყვა გეუბნება თვითონ, ბაბა რუსულად არის ბებია, ბაბუშკა რა და იაგა სახელია, გითარგმნი ხო? იაგა სახელია, ბაბა იაგა, ბაბუშკა იაგა, ანუ ბებია იაგა და მაგიტო გეუბნებოდი რომ გადაირქვი ეს ბაბა იაგა რა არის. გუდიანი კიდე კაი გასაგებია, მაგრამ ბაბა იაგა არ შეგეფერება ახლა. ფაქტი ერთია, მე კითხვაზე დამაცადე რომ გაგცე პასუხი რა რატო შემოვედი და სწორედ მანდან გაჩნდა ეს ჩემი სახელი. რის შემდეგაც მოვედი და გავაკეთე გამოწვევა, იმიტომ რომ 1-მა, 2-მა, 3-მა, 4-მა, 5-მა, 6-მა, 7-მა, 8-მა, 9-მა, 10-მა კაცმა თქვა უარი ჩემთან ბრძოლაზე. და ამ დროს ქამრის პრეტენზიებით გამოდიოდით ბრძოლაზე. მე არ ვიცოდი შენთვის ქონდა თუ არ ქონდათ ნათქვამი, შემოთავაზებული ვიყავი თუ არა. მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ შენ ბევრი ბრძოლა ქონდა შედარებით ჩატარებული, ნუ მე დებიუტანტი ვიყავი გამაში, ალბათ არ შემოგთავაზეს. არ შემოუთავაზებია ჩემთვის. თუმცა რომ გადმოხვედი და გამოთქვი სურვილი ბრძოლის, მე აღტაცებით გითხარი მაშინაც თანხმობა და გაცადე საუბარი, გაბწყინებული თვალებით ვიყურებოდი, ნებისმიერ შეუძლია ჩვენ მაყურებელს გადავიდეს, ნახოს ჩვენი პირველი ასე ვთქვათ, დაპირისპირება ერთმანეთს შორის და იქიდან მივხვდება ჩემს კეთილგანწყობას შენს მიმართ. რომ სიამოვნებით მიგიღებდი რინგზე. გასაგებია, ეს იყო ჩემი გამოსვლა, ქამარზეც მაგიტო იყო ჩემი მოთხოვნა. ანუ მოთხოვნა რა ქამარზე იყო მოთხოვნა მებრძოლების, რომ ნუ თქვენაირი მებრძოლების და ჩემთან ბრძოლაზე უარს ამბობდნენ. ნუ შენ თუ სხვა მებრძოლები არ ვიცი, მაგრამ ფაქტი ერთი იყო, მე ვერ ვიბრძოლე. ხო, ნუ ეგ უკვე ორგანიზაციის საკითხი არის ახლა, ვის მაჩხუბებდნენ, ვის არ აჩხუბებდნენ, მიდგომის ამბავი არის. და ბევრმა კიდე ვერ გაიგო. მე უბრალოდ აი ხალხმაც მინდა რომ იცოდეს რა და შენს ბევრჯერ გაგიჟღერებია შეიძლება იმისთვის რომ ან ნერვები მოგეშალა, ფსიქოლოგიური ზეწოლა გქონოდა ჩემს მიმართ, მაგრამ მინდა ყველამ იცოდეს რომ მე შენი არასდროს შენი კი არა, მე მარტო დინოზავრების მეშინია, გაიგე? ხო და ხალხმა მინდა იცოდეს რომ მე უარი არასდროს არ მithქვია შენთან ბრძოლაზე, ეგ შენს კარგად იცი და ყველამ კარგად იცის. უბრალოდ დაემთხვა რამდენიმეჯერ ისეთი მომენტი, რომ მე და შენ ვერ შევხვდით რინგზე. იყო მომენტი რომ შენ მოხვედი და იყავი დებიუტანტი და მაგ დროს მე არ გეჩხუბებოდი. განა იმიტომ რომ კაი სპორტსმენი არ ახარ ან არ შეგიძლია ან რამე. მაგიტო არა. უბრალოდ იმიტომ რომ დებიუტანტი იყავი და მინდოდა რომ მე როცა ამდენი ნაშრომი მქონდა და ნაწოლები მქონდა, ხვდები? შენს გაგეულო რაღაც ეტაპი, გეჩხუბა 1, 2, 3 ბრძოლა ჩაგეტარებინა და მერე გადაწყვეტდა შენი ბრძოლების ხარისხი. მოგვიწევდა თუ არა ბრძოლა. ეს მოხდა, მე წაგების სერიაზე გავედი. ამიტომ შენ ქამარი აიღე, მე ვეღარ შევძელი რომ ქამართან ახლოს მივსულიყავ.
აქედან ამან განაპირობა რომ ვერ ვიჩხუბეთ. მე მოვხვდი ისეთ ადგილას რომ თავისუფლება შემეზღუდა შენ წახვედი დატოვე აქაურობა. ხო და არ დადგა ის დრო, ის პერიოდი არ დაგვიდგა რომ ჩვენ გვეჩხუბა თორე. აქ არც შიშის ფაქტორი არ არის, არც მორიდე არასდროს არავის არ მოვრიდებული ვარ 10 და 15 კილოთი მეტისთვისაც მიჩხუბია, მეტთანაც მიჩხუბია, ხვდები? და შენ მით უმეტეს, აი შენ რო გიყურებ, არაფერი არ აგაქვს ისეთი რითიც შეგაშინებ, ხო? რითიც შემაშინებ, ხო, აი დინოზავრს მართლა არ გახარ, აი სერიოზულად გეუბნები, არა. ჩვეულებრივ ერთი გაღრეჭილი ლევონ ციკლაური ხარ, რომელიც გუდიანს უწოდებს თავს და რომელსაც გონია რომ მოიცადე, რომელსაც გონია რომ ჩემზე მეტი არის ბევრი რაღაცით, გაიგე? და ეგ შენი პლუსია კი არ არის, ეგ შენი მინუსი არის. და მაგ მინუსს მე შენ დაგანახებ რინგზე 28-ში მოულოდნელი სიხარული გეწევა თავპირში გეუბნები და დამდგე. შენ შემოგევლე, სიამოვნებით მივიღებ შენ სიხარულს, საჩუქრად ჩავთვლი ჩემს. ხო, ჩემი დიდი საჩუქარი იქნება, რომელიც დაგკეცავს და შეიძლება ვეღარა გაწყონ, кайხანი. გამაგზავნის სადმე? ნახოთ. დიდი სიამოვნებით. ეგ შენი თქმის არ იყოს, ნახე ზომბის როგორ უთხარი, ეგ შენი სიზმარია, ხო? აი ესე იქნება შენი სიზმარია ყველაფერი. და გახსოვს რა მოხდა? ეგრე იძახდა. ანუ მე ხო იცი რომ არ შენთან მიმართებაში მე არასდროს პირველს არ დამიწყია შენთან ტრეშტოკი და გამოკიდება. ყოველთვის შენ იწყებ რაღაცა ტექნიკურად, თვითონ თავმდაბალი ბიჭი არის და არა და მაგარიან პარტავანია სინამდვილეში და ესე ტონკად ნელ-ნელა მიტასავებს, რაღაცა შემომიგდებს და მე რო ცოტა აგრესიულად პასუხობ, მე ჩემი ჩანს ამისი კი არის, მაგრამ არც მაგას არ აუშავს კაცო. ამ პარტავანი როგორც ეს ტიპით არასდროს სპორტულად გეუბნები მე, სპორტულად გეუბნები, პიროვნულად აქ რასაც გეუბნები შენ არაფერი არ მიიღო, პიროვნულად არ ვიღებ კაცო, მესმის, ყველაფერს სპორტულ ჭრილში ვატარებ, მე რაც აქ ხდება და ამ პარტავანი არც სპორტულად არასდროს არ ყოფილვარ. თუნდაც აი პირობითად ეხლა რო ვიღებთ, მე შენთან ტრეშტოკი მქონდა, გეუბნებოდი რომ მეთქი არ გცემ. აი რო წაიქცევი, რომ მოგხვდება და დანოკდაუნდები, დაგაცდი რომ ადგე. იმიტომ კი არ ვაკეთებ რომ ამ პარტავანს. წესებიდან გამომდინარე არ უნდა დამაცადო რო ავთქი. რო დანოკდაუნდები და ბარბაცებ შემიძლია მოგაყოლო და გაგთიშო. მაგრამ გითხარი რომ არ გაგთიშავ. როგორც საქართველოს ჩემპიონატზე გათიშე, ხო? მაგრამ მე ვიღებ სიამოვნებას თქო. ბრძოლით. ეს ჩაჭრები რა კარგად ტექნიკურად გამოგდის ოსტატი ხარ. მიგაღებინებ სიამოვნებას. შენ მაგაზე არის. სიამოვნებით არ არის პრობლემა, არა. მე მივიღებ შენგან ყველანაირ დარტყმას და ეჭვი არ შეგეპაროს რომ შეიძლება თავი ვერ გადავწიო გვერდზე. აი ამ პარტავნობა არ არის რო იძახდი რომ არა სხვა რამეს გეუბნები რო იძახდი რომ თავს არ ავაწეინებ ცალხელს დავიბავ და ისე გეჩხუბები თუ მასეთ სუსტად ვთვლი აი რა გაჩხუბებს ჩემთან ეს საუბარი იყო სადღაც 3 წლის წინ 2-დან 3 წლამდე კიდე ეგრე თვლი თავს არ ამაწეინებ რასაკვირველი მე რასაც ვიძახი იმას ვასრულებ ყოველთვის ჩემი სიტყვები ამოდის პირიდან და შენ გაიზარდე ფაქტი ერთია შენ განვითარდი და სწორ გზაზე დგახარ იზდები ვითარდები ამას ბრმა უნდა იყოს ადამიანი რომ ვერ დაინახოს მე ვაფაცებ შენ განვლილ გზას ძალიან ბევრს რომ წვალობ და ყველა სპორტსმენს ვცემ უდიდეს პატივს ვინც შენაირად იხარჯება წვალობს და იზდება და ვითარდება ნელ-ნელა ნუ თავის შეცდომებიდან სხვის შეცდომებიდან შენ სწავლობ რაც მისცალმებელი არის თუმცა არც მე გავჩერებული ვარ შენ რო ვითარდებოდე და მე რეგრესში მივდიოდე და მე გაჩერებული ვიყო კი ბატონო შესაძლებელია სხვანაირი ასე ვთქვათ სურათი დადგენილიყო დღის წესრიგში მაგრამ არც მე გავჩერებული ვარ მე ისევ აქტიურობ ისევ ვითარდებ მე ყოველდღე ვიხვეწები მე ყოველდღე ვითარდები და რაც გითხარი იმას ვიზავ რასაც გიყურებ აი როგორი შეგრძნება მაქვს იცი თითქოს კუნძი დგას ხელები აქ და აი მოძრაობს რაღაცნაირად ხესავით აი კუნძი ხარ მოუქნელი ხარ ძალიან თან ხო იძახი რომ 16-17 წელი კი ჩემზე მოუქნე აი რაღაცნაირი ხარ ბიჭო აი მოძრაობა არ შეგიძლია შენ შეიძლება შეგიძლია წინ იარო მომაწვე ხო ხვდები დამპრესო მაგრამ აი მოძრაობა არ შეგიძლია რა შენ ვერ მოძრაობ ჯერ ერთი რომ ფეხები არ გივარგა ეგ ხო შენს კარგად იცი ეგ ფეხები რო არ გივარგა მაგას მე გამოვიყენებ მაგაში დარწმუნებული იყავ და კიდე ძალიან ბევრ ამის გამოვიყენებ აი დამიჯერე მე რაც ზომბისთან ვიჩხუბე აი 10-ზე გაამრავლე პიტი და ვიქნები 10-ჯერ უკეთესი აი ნახე ამ პარტავნობაში მართმევთ იმას რომ ვიძახი ჩემი შესაძლებლობებს თუ რა შემიძლია მე ვამბობ რეალობას
სადაჩვენე რო ეს შეგიძლია აი სადაჩვენე აი შენ და ზომბი ორი ერთზე რო გადმოვხვიდეთ რინგზე ჩემ წინ ალბათ იქაც კი არ ვიქნები მე შენ ზომბის ვერ გაუძლებ ალბათ იქაც არ ვიქნები ასე ვთქვათ 50-50 იქაც კი არ იქნება ჩვენი დაპირისპირება აი შენ ზომბის ვერ გაუძლებ რა შენ ვერ წარმოგიდგენი არანაირი ბიჭი არის რინგზე რა ვერ გაუმარჯოს წარმატებები მას რა ვიცი შევხვდები იმედია იქნება მაგის შესაძლებლობა და მე ნახავ ვერ გაუძლებ თუ გაუძლებ შეიძლება იბრძოლოთ სანამ რინგზე დავდგები და სანამ რინგზე ჩემ წინ დადგებიან ყველა სადვილი გონია ჩემ წინ ბრძოლა მაგრამ აი შენც ადრეს გითხარი ჰაერი დაგაკლდება რინგზე ჩემ წინ რო იდგები უბრალოდ დამატებითი ფილტვები დაგჭირდება არაფერი ჰაერი არ დამაკლდება ეხლა მე გიორგი წმინდაში ვარ რა ახალ ციხესთან ახლოს ძალიან დაახლოებით ჩემი მშობლიური მხარია რა თითქმის ასე რო გითხრა და ფილტრები მაქვს იქ ძალიან დიდი მთები არის და ფილტრები არის ხო რა და ვასუფთავებ კი რა ვიცი ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის რომ აი შენ მე ვერ დამღალო რა ყველაფერს ვაკეთებ მაგისთვის ღმერთმა გიშველოს მე ეს შემიძლია ღმერთმა მე კი არა შენ გიშველოს მოიმზადე სხვების მომზადება შენ მოიმზადე არა მე ნამდვილად ვამზადებ სხვებს და ძალიან ბევრი მოსწავლე მყავს ეს ვიცი და კიდე ბევრი ყოლოდეს კაიხარე მით უმეტეს ახლა შენ სპორტს დაანებებ თავს და მოსწავლეები დაგჭირდება და მეტის გეყოლება ან შეიძლება არც ყავდეს მაგრამ მე გისურვებ რომ ბევრი ყავდეს იმიტომ რომ თავს გატანახო უნდა სურვილებით მაგრამ მე ვერ დავანებებ სპორტს თავს არ არის ეგ ჩემში არწის მე უბრალოდ გადმოვალ გავაკეთებ ჩემ საქმეს ну ვეცდები რომ ვისიამოვნო ამ ბრძოლით იმდენად რომ არ დამთავრდეს მაგრამ იმხელა ისტორია გვაქვს რომ უნდა ისიამოვნო აბა რაც მოხდება ეხლა ბრძოლა დაშვება მაინც იქონია რომ შეიძლება სადმე წამოწვე რა ან დაიკეცო და მასეთ რამეს გონებაში არასდროს არ უშვებ ეხლა მე ვიცი რომ ეგ შენ დაუშვი შეგიძლია რომ დაუშვი არა მე მარტო იმას უშვებ რომ უნდა მიიღო დარტყმები ჩემგან მივიღებ არ არის პრობლემა დარტყმები მიმიღია ისეთი დარტყმები მიმიღია შენ შეიძლება სანამ მოგხვდება გული წაგივიდეს იქამდე ისეთი დარტყმები მიმიღია კი ბატონო გამიტარებია მაგრამ ეს ამ ყველაფრისგან მე გამოცდილება მივიღე, გაიგე? და აი ამ ჩემ გამოცდილებას შენთან წარმოვაჩენ ახლა მაქსიმალურად რა. აი ხო ხედავ რა დონეზე გაფასებ, რომ 250 კილომეტრი გავიარე ჩემ ოჯახთან ერთად იმისთვის, რომ შენთვის კონკრეტულად მოვემზადო. ხო ხედავ როგორ გაფასებ და როგორ მეტოქეთ მიმაჩნი ხარ, სერიოზულ მეტოქეთ მიმაჩნი ხარ და ამიტომ ვაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ შენ უნდა დაგკეცო რინგზე რა, უნდა დაგკეცო. შემოგელოს ჩემი თავი. მიხარია რომ სპორტულად ვითარდები, მიხარია რომ შრომობ და წვალობ და ემზადები. ეს გამოგადგება ოღონდ ჩემთან არა. აუ ეს ივენაი. რა ვქნა, ფაქტებია რა ესეთი. ჩამოგეწერა მაინცა და ისე გეთქვა რა. ოღონდ ჩემთან არა. წარმატებები, ოღონდ ჩემთან არა. არა, წარმატებები უნდა გქონდეს, ცხოვრებაშიც უნდა გქონდეს. ჩემთანაც გქონდეს წარმატებები, მოდი რინგზე დამიდექი, კაცო წინ და რავი, ისე მებრძოლე, რომ მეც ვისიამოვნო შენთან ბრძოლა. რას ფიქრობ, რამდენი ხანი გაგრძელდება ჩვენი ჩხუბი, აბა შენი აზრი და მე მეც გეტყვი ჩემსას. ნუ რეალურად რო გითხრა, ბრძოლის გაგრძელების ორი ვარიანტია. მედია, მა. დაიწყებ აგრესიულად და ეგრევე დაგამთავრებ 10 წამში, ან კაცი გამოწი 20 წამში. შეიძლება ბრძოლა გაგრძელდეს ისე რომ სტაბილურად მივყვეთ და 5-ვე რაუნდი ვითამაშო შენით. როგორც საქართველოს ჩემპიონატზე ითამაშე და ბოლოს ამოუწექი და იზინე, ხო? კი, არ გამოურიცხავ მაგ ყველაფერს. რომ ვითამაშო ესე. და მე წამოწვე და ოღონდ არა, დაძინებით არ დავიძინებ. აი ეს თამაში ცოტა ძვირად დამიჯდა, მაგრამ ახლა იმ დონეზე არ ვითამაშებ. რომ სადღაც გავატარებ. просто მე მიზეზები არ დაიწყო, რომ აი ვერ მოვემზადე საყოლპი და რა მიზეზს არასდროს არ ვიძახი. აი მე რო გადმოვედი, კი არა, შენ გადმოხვედი რინგზე, სულ თავიდან რო გამომიწვია რინგზე რო გადმოხვედი. პირველი ვიჩხუბოთ შენ მიწვევდი დიდი ხანი და ხო, ანუ აი ეს მომენტი ძალიან სხვათა შორის ერთხელ მითხარი, რომ მოდი აქვე ვიჩხუბოთო თუ გინდაო. სულ იქამდე რა, ადრე. და მე გითხარი რომ აქვე რაზე უნდა ვიჩხუბოთ მეთქი აქვე რას ქვია მეთქი მე მეორეთ მითხარი კიდე აი მაგ პრეს კონფერენციაზე იყო თუ რაღაც თუ ჩხუბების მე იყო თუ რაღაცა და მე გავიხადე და მოდი მეთქი გეჩხუბები აი აქვე ვიჩხუბოთ და აი ეს რა არის პროსტო ვერ ხვდები ან სპორტსმენები ვართ ხო ჩხუბობთ რინგზე ჩხუბობთ ხო დაგეგმილად ივენტზე
ჩანიშნულ ბრძოლას მომზადებით. მოდი აქვე ვიჩხუბოთ რა, შენ გონია შემეშინდებოდა. რატო არ მეჩხუბეთ თუ მეუნებოდი? რატო არ მეჩხუბეთ? აი დამაცადე რომ გითხრა, რომ გადმომიხდი, მე ვიყავი ახალ ნაბრძოლი მქონდა. შენ აღნიშნე რომ ვერაფერი ვერ დავინახე მე შენი რომ რაღაცით განსაკუთრებული და გამორჩეული იყო. მეთქი მოდი მებრძოლე და გაჩვენებ, ანუ ეს ჩემი სიტყვები ემსახურებოდა მაგას, გაჩვენებ თუ არ მე რატო აღარ დაინახე. არ მეჩხუბე. რა არ გეჩხუბე, მოდი მეთქი აგერ ვიხდი, ტანსაცმელს ვიხდი და მოდი აგერ ვიჩხუბოთ მეთქი. აი ეგ უკვე შენ მეორე თრეშტო გესაუბრე. ხო, აბა ეხლა უკვე ერთხელ მითხარი, ორჯერ მითხარი და უკვე ამოვიდა ყელში კაცო, აქვე ვიჩხუბოთ და მოდი მეთქი ბარემ და ვიჩხუბოთ, ხო და დამაცადეო და მე გეჩხუბებიო. რაღაც ლაპარაკი გითხრა თქო. შენი სიტყვები დამიხარჯე და დაიწყე საუბარი. მეთქი მაცადე რომ მეც გითხრა საწყობი. არა, გასაგებია, მაგრამ მან ვაფშე რა გინდოდა? თუ მეუბნები რომ ეგ თემა როგორ ვთქვათ, ანუ ეგ თემა, ეგ საბანი ძალიან ცუდად გადავიფარეთ ორივემ. ვაფშე არ ჩემი საქმე იყო იქ, ჩემი საქმე იყო იქიდან გამომდინარე რომ გრან-პრის ჩემპიონი ქამრის ჩემპიონთან უნდა მოსულიყო. რომელი გრან-პრის ჩემპიონი? ნუ ბაქარი. ბაქარი, მე მაგის მოგება არ მომეწონა და ჩემი საქმე კი არა, მე ჩემი აზრი გამოვთქვი მან და დავაფიქსირე კიდევაც. მე თუ მოისმინე არ ვიცი, მაგრამ ეთყობა არ მოგისმენია კარგად, თორემ მაგას არ მეტყოდი. მე იქ ჩემი აზრი დავაფიქსირე, რომ არ მომეწონა მაგის ჩხუბი და ვთვლიდი, რომ იანქოშვილმა მოუგო რა მაგ ჩხუბში. და გადმოვედი მაგიტო, რომ აი ეგ მოგება მეთქი უნდა მე გამოვისყიდო თქო რა, იმიტომ რომ აი მაგრად არ მომწონს მაგ ბიჭის ჩხუბი რა. ეხლა ბაზარი არ არის სპორტსმენია, მშრომელია, რამე პატივისცემაც ყველაფერი, მაგრამ ყოველთვის მინდოდა აი იმ დროიდან პირველად მაგან გამომიწვია მე შენ თუ გაქვს ნანახი გრან-პრი რომ მოვიგეთ ორივე, ხო? და იმას ვქნა თუ რა ქვია. მე ხომ მოვიგე, შენც მოიგე, მე რა ხდება აწი და ხო გამომიწვია და მე აღარ მეჩხუბებოდა, გაიგე? და მაგაზე ვიყავი ყოველთვის, რომ მეთქი თუ გამომიწვიე, მოდი და ვიჩხუბოთ მეთქი და მაგან კიდე დამიმატა, რომ იანქოშვილთან მოიგო რაღაცნაირად, არ ვიცი და მინდოდა რომ მოეგო იანქოშვილთ. მინდოდა კიდევაც და დავინახე კიდევაც, რომ ნუ თანაბარი ბრძოლა კი იყო, გასაგებია, მაგრამ მე ვთვლიდი რომ იანქოშვილმა მოიგო რა და მაგიტომ გადმოვხდი და აი ესე უხეშად რო ვთქვა, აბაროტი მინდოდა ამეყო იანქოშვილის რა. კი ბატონო. და მაგიტომ გადმოვედი, თორე ეს ქამარზე და გრან-პრიზე და ეს რაღაცეები არ გამითვალისწინებია. მე ჩემი აზრი გამოვთქვი, ორგანიზაციას მივაწოდე ჩემი აზრი, რომ მინდოდა ბაქართან ბრძოლა, თუ დათანხმდებოდნენ, დათანხმდებოდნენ. სწორედ მაგას ემსახურებოდა, რომ მე უნდა ჯერ ჩვენი შეხვედრა უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ისევ ქამარზე და შემდეგ მე უნდა მებრძოლო ბაქარისთან. ხო, არ ვიცი ეხლა შეუსწავლე გებრძოლა და რასთან უნდა გებრძოლა, მაგრამ აი წეგან აღნიშნე რომ ამპარტავანი არის ციკლაურიო რა და მაგრა გულზე მოხდა, ხო? არ მართლა მოხდა გულზე რა, რომ აი მაგიტო გითხარი გულზე მოხდა. სხვა ჩემი გამოჩენის დღიდან რაც მე გამაში გამოჩდი და ესე ვთქვათ სოციმედიაში აქტიური ვარ, არაერთი ადამიანი შემოხვედრია და ყველა ძალიან დადებითად არის განწყობილი ჩემს მიმართ. თუმცა არიან ერთეულები, ასე ვთქვათ, შენი ფანები, რაო ამპარტავანი ეს. მე რომ მოვედი თავიდანაც რო ვთქვი, მე რომ ჩემი სიტყვები თუ გახსოვს 16 წლიანი გამოცდილებით ვარ, მაგრამ ვანებებ სპორტს თავს, შენ თუ მომიგეთქო. ამით შენ კი არ გაკნინებდი, ან შენ კი არ გითხარი რომ შენ სუსტი ხარ და მე აუცილებლად მოგიგებ. ლოგიკურია, მე თუ ამდენი წელია სპორტში ვარ და ფუჩიდან მოსულმა ბიჭმა ამ შემთხვევაში შენ შეძელი და დამომარცხე. ესე იგი დამთავრდა ჩემი სპორტული მიღწევა. საკმარისია, ესე იგი იქ უნდა გავჩერდე, რაც მივაღწიე. უბრალოდ აღნიშნე ეს, მაგრამ ვიღაცამ ამპარტავნულად გაიგო. გასაგებია, მაგრამ რატო გაიგო, იცი? ანუ შენ ქუჩას ცოტა სხვანაირად უყურებ რა, ქუჩის გამოცდილებას ძალიან ისე უყურებ, თითქოს დაბალი დონეზე. არა, რას იძახის, რომ ქუჩის გამოცდილება მაქვს ნახევარი. დავიცავი, ნუ შეიძლება წონა ვერ დავაფიქსირე და ჩამომართო ეს ქამარი, მაგრამ თეორიულად ხო ჩემია ეხა ქამარი და შენთან უნდა დავიცვა, თეორიულად ხო ესე? ნუ თეორიულად პრაქტიკულად არ არის ესე, ქამარი მე არ მაქვს, მაგრამ ასე რომ იყო თეორიულად წონის ჩაუბარებლობის გამო ჩამომერთვა ქამარი, თორე რო ჩამებარებინა წონა ხო ისედაც მოგებული მქონდა ეგ ზუსტად იგივენაირად თეორიულად ჩემი უნდა იყოს ქამარი, მაგრამ მეც არ დავიცავ. კი ბატონო, მაგრამ ხო წახვედი. წახვედი შენ გაანები აქაურობას თავი და წახვედი შენ მე გავედი, ნუ ეს კიდე დიდი თემაა. გასაგებია ხა მაგ თემას ნუ განვავრცობთ, მაგრამ ხა მიზეზებს კი არ გეკითხები, მე გეუბნები პროსტა რომ ხო წახვედი, მეთქი ფაქტს ვიძახი რა. ხო და
ეხლა რომ მიდიხარ ორგანიზაციიდან, რა თქმა უნდა, ჩემპიონი აღარ ხარ და უკვე ვაკანტური ხდება და მე სხვები, ისე რა გიქნა იმას, რა ქვია, ვენომ, არ თქვა რომ ვენომმა რამეში მაჯობა. გაჯობა. რაში მაჯობა, როგორ არის? უბრალოდ ასეთ რაღაცას რა კრიტერიუმით კრიტერიუმით აფასებ რა? აფასებ რა? მინუსი არის ის კარდიო და მაგბიჭის მინუსი არის ის, რომ წინ არ წამოვიდა არც ერთი ნაბიჯი და მეოთხე რაუნდში როგორც ფეხი გადმოდგა წინ, ეგრევე დანოკდაუნდა. ეგ მომენტი კი, კაი მომენტი იყო, მართლა, მაგრამ რომ დააპირა, რომ შემიძლია უკვე ვეჩხუბო ციკლაური ცოტა დაიღალა, ნაბიჯი გადმოდგა თუ არა, ეგრევე მაგრამ თანაბარი ბრძოლა იყო ძალიან რა. რა ვიცი ახლა. ჩემი გადმოსახედიდან ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო და ბევრ რაღაცაში გაჯობა კიდევაც რა. შენ საჯობე რა თქმა უნდა ბევრ რაღაცაში მომენტი გამოიყენე რამე ყველაფერი, მაგრამ რაღაცეებში გაჯობა რა. ჩემი თვალთახედვით ახლა შეგვიძლია არ დამეთანხმო შემიძლია. გაქცევა თუ ჯობნა არის კი, მაგაში მაჯობა ძმაო. გაქცევა ახლა ასე მეც ბევრი გამქცევია რინგზე კაცო და წამიდია ის ბრძოლა. ნახე, მეორე ნომრად მუშაობა არის ხელოვნება. რომელი ხელოვნებაც ვენომა ვერ აითვისა. ისე შენ მოდი ვენომზე არ გინდა მე პირადულად ვილაპარაკოთ თუ გინდა ვენომებზე და იმ სპაიდერმენებზე არ. ხო და არა მომეწონა მაგის. კი ბატონო, არა მეც ამ დიპატივს ვცემ როგორც მებრძოლს. და სიამოვნებით ისევ დავიპირისპირებ. აი რას ფიქრობ ხა შენ მეორე ნომრად აპირებ ჩემთან მუშაობას თუ პირველ ნომრად? რო გითხრა ბრძოლა შემოგთავაზებს მაგ სცენარს, თუმცა მე ორივე ნომერზე ვმუშაობ. მაგრამ მეორე ნომერი ჩემი სტილი არასდროს არ ყოფილა. არ არის. მე მიყვარს შემტევი ხარ, ვიცი, მიწოლოგი. ჩეხვა, დარტყმების მიღება და პასუხების დაბრუნება. აი გაცვლებები სიამოვნებს რა. ეს არის ასე ვთქვათ ჩემი სულის ამოძახილი. კაი, მოკლედ ლევან, ერთი რჩევა მინდა მოგცე რა და ჩათვალე საჩუქარია ეს რჩევა ჩემგან რა შენთვის. მარილიან წყალში ხელების ზელვას თავი დაანებე. 1-3-4 დღე წამოუწექი მარილში, ვანაში ჩაყარე მარილი, წამოუწექი იქნება გამაგრდე. თორე აი სადაც დაგარტყავ, აი ის ადგილი მკვდარია ჩათვალე რა. აი მართლა გულით გეუბნები რა, მე ისეთ ფორმაში შევდივარ ახლა. რომ სადაც დაგარტყავ, იმ ადგილს დაგიბრიდავ იმენა რა. და წამოუწექი მარილში იქნება გაგიმაგრდეს ხეული. ეს ხუმრობით, მაგრამ დარწმუნებული იყავი იმაში, რომ აი შენ როგორც წარმოგიდგენია ჩემი ძალა, როგორც წარმოგიდგენია ჩემი დარტყმის ძალა, აი იმაზე 10 ჯერ უფრო მეტად იგრძნობ. გესმის? და აი გაკვირვებული დარჩები და მე დაიწყებ ფიქრს, აი ეხლა რა უნდა გავაკეთო რა, რო არ გეცოდინებ. აი თამაში რო არიცი რაღაცის, ხო ხვდები და იმ მომენტში რომ მიხვალე რომ აუ ეხლა რა უნდა გავაკეთო. აი ეგ დაგემართება ზუსტად რა. და ეცადე რომ ეგ არ დაგემართოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეგ დაგემართება, აი ეხლა რა უნდა გავაკეთო, მაგაზე დაიწყებ ფიქრს ამხელა 60 წლიანი გამოცდილების კაცი. აი ზუსტად გამოცდილება მაგაში გეხმარება ჩემო პიტრო, იცი რა დროს რა უნდა გააკეთო. გამოვალ იმ მდგომარეობა რინგზე მე არ მქონია. გექნება მაგას გეუბნები. სად რა უნდა გავაკეთო და თუ შენ მაგას აი ამ წინებზე გამოვიყვანე მოსწავლეები რო უთუ გამაზე. მაგრად გამოვიდნენ და ღელავდნენ, ნერვიულობდნენ, ოფლიას ხავდათ. იცი როგორ მომენატრა ეგ შეგძნება არ განმიცდია, ალბათ 1-12-13 წელი იქნება, რაც გადავწდი იმ ასაკობრივ ზღვარს რო აი всё, დავიწყე ბრძოლა აქტიურად, დავკარგე ეგ შეგძნება. მე ნერვები არ მეშლება რინგზე რო გავდივარ. არც მე არ ვღელავ. მინდა რომ ვიღელო და ვერ ვღელავ. და საქმე უნდა გავაკეთო. ზუსტად იგივეა. ხელებზე რა მოგივიდა, ავარჯიშებ, ხო? ხო, რა თქმა უნდა, შიშველი ხელებით ავარჯიშებ მუშტებს რო. ძალიან კაი, ხედავ, ემზადება ესაც ემზადება ჩემთვის. იცი რა ქენი, რკინა დაიჭირე და რკინას ურტყი, რომ მიხვდე როგორია მე როცა მირტყავ რა. აი იგივე რკინასთან შენ. და თან მეუბნები რომ ამ პარტავანი ციკლაური არის ხო? არა, მე გეუბნები, აი იმდენი მინიშნება მოგეცი, რომ აი რა ვიცი. უნდა მიხვდე რანაირად დაგამართო. მადლობას უნდა მიხდიდე და უნდა ადგე და წახვიდე, აი. მეტი რა გავაკეთო? მარილში ჩაწექი მეთქი გეუბნები, გამაგრდები. რკინას ურტყი მეთქი გეუბნები, გამაგრდები. რჩევა მეც შემიძლია მოგცე. ავარჯიშე როგორც გითხარი, მესმის რომ ჰაერზე ხარ, სუნთქვა ავარჯიშე. შეეცადე რომ სხეული გაწმინდო მავნებლობისგან და იყო მზად აქტიური ჩემს რინგზე მისაღებად. რამდენს გაუძლებ არ ვიცი.
იმედი მაქვს როგორც შენი ძახი მაგრად მოემზადები და ბოლომდე აიტან ყველაფერს, რადგან მე მინდა რომ გამეძლო, როცა მე თავს დაგესხმები ესე ვთქვა. მოგზანდი. ისეთ დღეში მინდა ჩაგაგდო რომ შენ თვითონ თქვა რომ ვა საღოლ ლევან ბაზარი არ არის ძმაო შენ მართლა ძალიან მაგარი ყოფილხარ და ხელები ამიწევია პატივს გცემ ანალოგიურად მე პატივს ყოველთვის გცემ. ანუ რაც არ უნდა მოხდეს, მე მაინც მაგას ვიტყვი. რაც არ უნდა, როგორც არ უნდა დამთავრდეს ბრძოლა, მაინც მაგას ვიტყვი. მაგრამ იქამდე შეტევებისთვის მოემზადე და რინგზე კიდე აი რა ვიცი ჯოჯოხეთური დარტყმები გელოდება ისოდე რა, ჯოჯოხეთური მტკივნეული და საშინელი გასაძლებად რა. დამიჯერე და მივიღებ სიამოვნებით. მე ძალიან სიამოვნები მაგ ყველაფერს. ჩემი სტილის ვინმე დაიყენე რო ისპარინგო და ამუშაო ჩემი სტილის, მაგრამ კიდე რა მინდა რომ საერთოდ შეიძლება სხვა სტილი შემოთავაზო. ბოლომდე დაიხარჯები. რა თქმა უნდა, ბოლომდე კი არა, მე ყოველთვის იმდენს ვდებ ბოდიში, მე ყოველთვის იმდენს ვდებ, რამდენიც შემიძლია კი არა, რამდენიც არ შემიძლია. ყოველთვის მაგდენს ვდებ ჩემ ბრძოლებში და მაგალითად მე მგონი არავის არ. ესე გავიარე face to face ბაკურ ჩიქოვანთან, თუმცა რინგამდე ვერ მოვიდა. ხო, რა ვიცი ახლა ვინ მოვიდა და ვინ ვერ მოვიდა. მე გისურვებ ჯანმრთელობას, წარმატებებს, ასევე ულტრა მომზადებას გისურვებ, რომ რინგზე ჩემთან მოხვიდე და ვისიამოვნო ამ ყველაფერს. კი ბატონო, მეც ყველანაირად, რა თქმა უნდა, მანდ ვარ და მიგაღებინებ მისაღებს. სიამოვნებით. მივიღებ ყველანაირად. დავაი. წარმატებული მომზადება. 28 თებერვალს გამას რინგზე არნახული ცეცხლი დაინთება. ლუკა პიტბულ კახიშვილი, ლევან გუდიანი ციკლაურის წინააღმდეგ, ბრძოლა რომელსაც გამას გულშემატკივარი წლები აელოდება. ნიკა ბოკელავაძე საქართველოს ღირსებას კლან FC-ის დაუმარცხებელი თურქი მებრძოლის შერხან ალპაგუს წინააღმდეგ დაიცავს. ვიხილავთ მძიმე წონების სუპერ ჯახს. გამას რინგს ლაშა აირონ როინიშვილი და თაზო ბულდოზერ ზადიშვილი შეაზანზარებენ. არ გამოტოვოთ დაუვიწყარი სანახაობა. შეიძინე ბილეთები ან უყურე პირდაპირ ეთერში.